იმ დონეზე რაც გვინდა და რატო გვინდა, იმიტომ რომ თუ არ გათანაბრდა პოლიტიკური პარტიების წონა, თუ ერთნაირი ძალის პოლიტიკურ პარტიებს არ მოიყარა თავი და ერთი პარტია ძალიან ძლიერი იქნა და დანარჩენი ძალიან სუსტი, ეს უკვე მრავალპარტიულობა აღარაა. თუ ყველა გადაწყვეტილება მიიღო მხოლოდ ერთმა პარტიამ, რაღაცნაირად ქაღალდზე დაწერილი ეს ჩვენ ერთი პარტიის დომინანტობა